ვაგზელე ფულიშონას პოლიციის ხორებით და დაიცადე ამ დილაუთენი იწყო ვიდეოს გადაღებას. მოკლედ ეხლა სოფიას ველაპარაკებოდი რა ეხლა არა დილის თითქმის 7 საათი. ერთამე მელაპარაკები თუ ხალხს. ერთი წამი გაცხოვს ველაპარაკები. კაი მეტი. ხო მოკლედ ნუ სოფიამ და ამერიკა აბა დღეს დილით ხარ გავიდეთო საპატრულიერო და თან მეჯინიბეების თემა გვაქვს მოსაგვარებელი, იმიტომ რომ წინა სპეცოპერაციაზე გაგვექცენ. აბა როგორ გაიქცა ის და ეხლა რას ოპირებ? ნუ მაგათ მეორე სახლიც აქვს კიდე იქ უნდა ავიდეთ დიდი ალბათობით ეხლა გვეთყვის ის აგენტი ვინც იყო რა და ეს მეჯინებების თემა უეჭულ უნდა ჩავხორო, იმიტომ რომ სხვანაირად FPS-ში არ მიგვიღებენ. დაიცადე FPS-ში კიდე გადასვლა? არა, რაღაცებს ვაპირებ რა, ეხლა პირდაპირ უთხრა სოფიას რომ FPS-ში მინდა გადასვლა თქო ეწყინება რა და სხვათა შორის წინა ვიდეოში სოფიას ხმაზე დავადე კაცის ხმა და ბევრი კომენტარი დაიწერა, ამიტომ იცოდეთ რომ იგი იყო ტექნიკური შეცდომა. რა დაადე? ნუ არაფერი, ანუ შენი ხმის მაგალითად იყო კაცის ხმა. რა? ხო, ნუ, ერთ წამი ვიღაც მიგაკუნებს. კაი, მედი მეც გამოსადები და გამომიარე. ოკეი, ესე უკვე აქეთ გვიერეკავს ხოლმე, ხო იცით? ეგ არის შუქებიც ავანთეთ სახლში სენსორზე სხვათა შორის დიდი ხანი ვარ მოძრაობ, ხრება თავისთვის და ბიჭო, ჩამოიღო ვიღაცამ კარი ტოგის. შენ აქ რა გინდა ტო? ეს ამირან ბოდიშის მოსახდელად მოვედი რა. რა ბოდიში ბიჭო, ხა დროზე გადიაკეთე, თორე გაგიერთიანე მაქსიფაც. აუ, გეხვედები მაბადიე რა. რა უნდა გაპატიო ბიჭო, რა შენ გამრო სამსახურიდან მაგდებდნენ. ფუ იმენა ჭანტალა კაცი, ნახე დამად გაკ დილიშვიცაც. დავაი მოხი აქედან. აუ, გეხვეწები და ძალაუნებურად მომივიდა რა. რა მოგივიდა ბიჭო, ძალაუნებურად ჩემი ადგილი რო დაგეკავები და ჩაკაკლე უფროსთან ყველაფერი. თუ ეხა მაგან გამოგზავნა რომ ეი ვითომე რაღაც შეურიგდი მაგასო და მე არ დამერხესო, ჰა? უფროსა ეგ ლაპარაკი არ გინდა მაინც რა ვიცი. კიდე იწერა რა, ნახე თანაგერ ნახე ერთ წამი. წითლა დაგაკ ბიჭო ანთებული ეს შენის ჩამწერი, გადი მოცილი აქედან. არა, ეგრე არა სულ ანთებს. რა გინდა რა ისთვის მოხვედი? ბოდიში მინდოდა მომეხადა რა და იქნებ ვიძმაკაცო თქო რა. ვის უნდა ვეძმაკაცო ბიჭო, შენ როგორ უნდა გეძმაკაცო? მე ჭანტალა ადამიანს ქალუსია ხარ ამ ხელა კაციტო. ანუ ბიჭო, ანუ ხო გითხარი რა, მე მოვეგი ძალით არ მინდოდა თქო რა, ძალაუნებურად მომივიდა ხლა რა გავაკეთო რა, ხვდები რა. ხვდები? არა, ვერ ხვდები ვერაფერს საერთოდ. ბიჭო, წადი რა არ მინდა შეთან ლაპარაკი, ხა შეიძლება კიმენა შემომელახო ამ დილაუთენია და ნერვები უნდა ამიშალო მე მთელი დღე. გეხვეწები რა. წადი ბიჭო, მოცილდი აქედან. ვიცი ხა ვიდეოს რო იღებ, ვიცი. გადი მეთქი. ხალხო, გეხვეწები, დაუწერეთ კომენტარებში, დაუწერეთ ამას რომ ის შეურიგდე მურთაზას თქო და იქნებ რა მე გამოგივიდეს ერთად რა. გეხვეწებით, ეხლავე დაწერეთ, ეხლავე. აუ, აქ ბიჭო, არ შემილია დარტყმა იმენა კორპუსში ვარ. ჩამოდი დაბლა ერთი. არა, არ ჩამოვალ. ჩამოდი მეთქი. არ ჩამოვალ. აი, ვერც ესე ვერ გაგეტები. ხო შეიძლება რომ დაგარტყა მიგისისხლიანო ეკბილები, მაგრამ იმენა აჰა, მიდი. ვახ. რაღაცამ გაჭედა ჩათვალეთ ესე არ უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ არ იყო ეგ დაგიკვილი მოდმაურია რაღაც. მოკლედ წავედი მე აქ კარგად იყავი. გეხვედები შემერიგდი ხალხო დაუწერეთ კომენტარებში რა. ანდე თავი გამანები ვინც უნდა დამიწეროს კომენტარებში მე მას არ შეურიგდები შანსი არ არის. და ესეც სხვათა შორის პარკინგი ვიყიდე აქ წინა ვიდეოს შემდეგ და ესეც ჩემი ულამაზესი სუბურბანი, მაგრამ ამას რანაირად უყენე აქ მანქანატო? არ მაქვს ახლა აქ რაცია რომ გადავამოწოდათ, გადავაყვანო საჯარიმოზე. ნახე ბიჭო, მეზობელი ხარ, დააყენე რა ადამიანურად ხო შეიძლება, მაგრამ ისეთი მანქანა შეიძლება ისიც ფედერალი არა ვიცი რას გავიგებ. წავედი განყოფილებაში ავიღე ხა ჩემი ჟიტონი და შემდეგ უკვე წავედი მეჯინიბებთან ბაზაზე რა. დაიც აქიდან საიდან გავიდე? იქიდან არის შემოსასვლელი, მეც მაგარი ვარ რა. ესე ფრთხილად გამოვიდეთ. მამეთ ახლა ამ სირენებს გავთიშავ, იმიტომ რომ სირცხულია მეზობლებთან. ოკეი, არ მithქოს ახლა დასაწყისში მგონი რომ დაალაიქე და გამოიწერეთ არხი თქო, ამიტომ დავალაიქოთ ეს და გამოიწოთ არხი, იმიტომ რომ ეს არხიც არის 100,000 გამომწერზე. ძალიან ცოტა დაგვრჩა 20,000 გამომწერი და ერთი ვიდეოდან შეგვიძლია ფაქტობრივად დავიდეთ, იმიტომ რომ მაყურებლების 70%-ს არხი არა გამოწერილი და ესე გვიყურებს. ამიტომ დააჭერეთ წითელ subscribe ღილაკს და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ ხვალაც ახალი ვიდეო რო დაიდება, მაგას ეგრევე უყუროთ, ანუ ვისაც არხია გამოწერილი და ზარის ღილაკი გააქტიურებული, პირველი მიზის ვიდეოებზე შეტყობინება და შანსი არ არის რომ ახალი დადებული ვიდეო გამოგრჩეთ. შეაჩერეთ მოძრაობა, ან კიდე გამატარეთ რა, ურა, კაი გრაფიკებია, ბიჭო, არა, ძალიან მაგარი გრაფიკი მოვუდებით ჩავაგდეთ, აღიარეთ, ძალიან უხდება ჩვენს თამაშს. ეგ არის დავაყენოთ აქ, შვენიერი ფედერალური მანქანა ყავს, წავედი ახლა გამოვიცვალე. გამარჯობოთ. ოკეი, რა ლამაზი ქალბატონია ნახე. დაჭერილი ყოთ ენტა ესა? ბიჭო, შენს ვიღაცებს უყურებ. წესიერად იყავი ბიჭო შენ მან და უყარავლე აქ ვინმე არ შევიდეს ედმეტი ოთახში. ეგ არის, არა დილით ადრე რომ მოდივარ კაციშვილი არ არის რა. და ესეც ჩვენი ჟეტონი ავიღეთ, გამოძახებებს მიიღება უკვე შეგვიძლია და წავედი ახლა სოფიასთან, მაგრამ მაგის სახლი კი არ ვიცი სად არისო. სოფია, მოკლედ ჩავიცი მე რაღაც ისეს გავამზადე და სად არის საცხოვრო, უბრალოდ ჩემი სახლი არ ვიცი და რო გამოგიარო. ჩემი სახლი, მე რომ მოვიდე განყოფილებაში? არა, მოვალ პირდაპირ მე კაცო გამოგივლი. იცი რა ვიცი, ანუ კაი რა ვიცი, აგიგდებ ლოკაციას. კაი, მიდი. როგორ შენს არ უნდა ჩვენზე მისამართის მოცემა, მაგრამ ეხლა ხვდები, არ გამოვა ეხა ეგრე. და რა?
სოფია გეტოზე ცხოვრობს იასამნისფერი ბანდის ტერიტორიაზე? ნაი თორმე რატო არ უნდა და მისამართი ჩაგდება ღადაო? იქ ეხლა ვიღაცა კაი ბიჭის და არის, ხო ვიცი ეხლა ესატო. რა უცნაურია, არა და ამდენხანს გეტოზე რამდენჯერაც შევედით დასარეიდებლად, ტიპს არანაირი რეაქცია არ ქონია, ანუ თავისიანების რო დამერეიდებინა, არანაირი რეაქცია არ ქონდა. ან კიდე რავი ეხლა მე რო ბრძანება მომივიდეს, რო იასამნისფერები დაარეიდეო, სოფიას რა უნდა უყუთო? არ ვიცი, მაგაზე ხა დაველაპარაკები. ანუ ეგ ამდენხანს უნდა ვცოდნე ეგ ინფორმაცია, ან კიდე უფროსმა არის ის ავიჯერო ეს საცხოვრობს. შეაჩერეთ მოძრაობა. რა კაია ისე დილით პატრულირება ბიჭო კაცშვილი არ არის გარეთ გამოსული და იმენა მიდი წყნარადი პატრულირება როგორც გინდა ისე. შეჩერდით თან კრიმინალის დონეს რა თქმა უნდა ნაკლებია და ოპა მოგვისრიალა. და ესეც სოფიას სახლი. ამირან აკეთ. აი გამოვიდა გერგარეთ. სოფია პრივეტ როგორ ხარ? კარგად, თავად. კარგად აქ ცხოვრობ? კი. და ანუ რამე შეხება გაქვს ამათთან? ნუ ჩემი ძმა არის ერთ-ერთი ამათიანი. ხო თქვი იმენა რა. ამის ძმა არის როგორც ან იასამნისფერი ბანდის წევრი რა. რამე ზედა თანამდებობაზეა თუ ქვევით? არა, რავი, ჩვეულებრივი ადრე ძველი ბოსი მიწყავდათ ამათ მაგის მარჯვენა ხელი იყო რა. ვისი ლუკასი? ხო. ჭედლო ქვია ჩემ ძმას. ჭედლო შენი ძმაა? ეხა ნუ რა ვიცი მე კი სულ ვეჩეჩინები რო ეს არ გინდა ეს ხორება, სხვა ხორება ეჯეთქო, მაგრამ ისმენს. დაიცადე, მე შენ ძმას არანაირი პრეტენზია არ აქვს იმაზე რომ პოლიციაში მუშაობ? არა, რავი რა პრეტენზია უნდა ქონდეს. დაიცადე, ერთ წამის შემთხვევით შენ ძმას იმის იმედი ხო არ აქვს რომ რამე დაკრიჩავ? არა, ლაპარაკობ, ჩემი ძმა დასაჭერი რო გამიხდეს მაინც დავიჭერ. არა, მაგაში ვერ გაკეთებ, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ვახ, ჭედლოს დაყოფილა სოფიატო. ლუკა აღარ არის ამათი ლიდერო, ლუკას დავილაპარაკო და რაღაც, მაგრამ რა გინდა რო ქნა. ვიცი ახლა რასაც ფიქრო, მაგრამ ყველაფერი არ არის ეგრე, ხო იცი არა? მაგრამ რა ესე მომიწია რა გავაკეთო მე ჩემი არჩევანი მაქვს ხორებაში. კაი, რა ვიცი ახლა მაგაზე არის ნერვიულო. იციან ხო ამათმა ჩემი მეწველი ხარ, რა თანამდებობაზე ხარ, რეიბს აკეთებ და გეტოს რეიდი რომ მოგვიწიოს? დავარეიდებ. კი ბატონო, რავი, შენი საქმე შენიცი. ეს გამიტყდა ეხლა თო დილა იმენა ძალიან ცუდ ხასიათზე დავიწყეთ. დაჯე. წამო. გითხარი, ამიტომ არ მიდოდა რომ მოსულიყავი დღეს ჩემთან რა. ანუ ამას ხო გავიგებდი, კაცო და ჯერ ერთი უნდა ვცოდნოდა რავი, რომ გეტოს ერთ-ერთი დიდი დაჯგუფების ლიდერის მოადგილის დახარ. ეს რამე შეცვლის? არა, რა თქმა უნდა, ეხა ვის ვატყუებ მეც, მაგრამ რავი, რა თქმა უნდა შეცვლის რა. რა გამოძახება ეს? რაღაც თავრობის სახლთან რაღაცა ხდება, კაი, ჩავთოთ ერთი წამი სირენები და წავიდეთ და მეჯინებებთან მე გავაჭრე, მაგრამ მეჯინებებზე ხა ბიჭო, გატეხა, დაწერეთ ახლა კომენტარებში როგორ მოვიქცეთ. ჩამოვისილოთ სოფია და მე გავყვეთ ჩემს გზას, თუ როგორღაც ბიჭო, არა, ეხა ამდილა უთენია ეს ორი ცუდი ამბავი რატომ მოხდა? თუ ერთი ის მურთაზა დამადგა, ერთი ის მურთაზა დამადგა სახლში და მომიშალა ნერვები პირდაპირ მნიშვნელობით და მეორე სოფიაზე ესეთ ინფორმაცია გავიგეთ და ცოტა ცუდ ხასიათზე ვარ დღევანდელ ვიდეოში. ცუდ ხასიათზე ხარ? არა, კაცო, რა ცუდ ხასიათზე, პროსტა მუცელი მტკივა უზმულზე საჭმელი არ მეჯამია. კაი, ვისატყუებ ეხა. ნუ ხო, ეხლა ცუდ ხასიათზე ვარ, რა თქმა უნდა, რავი, ეხა ეგეთ რაღაცას ყოველ შემთხვევაში არ ველოდებოდი, რომ ერთი წამი დაიცადე, ეხლა საუბრის თუ არ არის, აქ ხდება როგორც ჩანს რაღაც. თავრობის სახლი ეს არის. მაგრამ აქ არა, პარკინგზე ვითო? პარკინგზე, კაროჩი, რა სადამოვედი მეც კიდე. ცოტა ყურადღებით. ხა შენ მას ეხა ნახე ხა უკვე უხეშობა უნდა დამეწყო, უხეშობა არ შეიძლება. გავაჩეროთ ჩვენი მიგალკები და აქედან შევიდეთ, მაგრამ აქ რა ჯანდაბა ხდება ესეთი, თო? მაგრამ რა ხდება აქ, იქ ჯერ კიდე ვერ გავიგე. აქ არის პარკინგი, ხო? აქ არაფერი. აბა ესე შემოვიდეთ. აქაც არაფერი. შეგნით ხდება, დავიჯერო და ზევიდან უნდა უკაცრავად შემოძმაო. ზევიდან უნდა ავსულიყავი? არა, შეგნით ხდება აქ და აქედან უნდა შევიდე მგონი გარაჟში. ერთ წამი გამეღეთ კარი გააღე. და აქ უნდა შევიდე? არა ბიჭო, ესეც დაკეტილია, რა ჯანდაბა არის? აქედან შესასვლელი ხო იყო, კაცო, მახსოვს რომ იყო. ანუ ზევით უნდა ავიდე ხო და შენობაში უნდა შევიდე. ვეღარ გავიგე, დავდივარ კრუგებზე რა. არა და GPS-ი აჩვენებს რომ აქვეა. აბა აქედან ამოვიდეთ ესე ფრთხილად და ისე ვიქ მივიდეთ შენობასთან და ალბათ იგი მიდია იქნება შესასვლელი. თორე მომიწევს ახლა მე ამ გამოძახების გაუქმება, იმიტომ რომ არა მაქვს ახლა აქცენტი ბოდიალის თავი. შეაჩერე წამი რა მოძრაობა ბიჭო. აქ მოვიდეთ ესე ფრთხილად. არა რატო დაბლა უნდა შევიდეთ აშკარად. რა უცნაურია. გაგვიღეთ ბიჭო, კარი ვიღაცამ, თო? ხარდა, ამანაც გაჭეთ და კიდე ხა ნერვები მომეშლე, პარაძმა ვარ გავაგრძელება ვიდეოს, დავიღალე რა, ჭეიდავს, იქნებ ხვალინდელისთვის გავასწორო რა. რავი, რანაირი ვიდეო გამოვიდა ეხლა ის, მაგრამ რა გინდა გააკეთო, ვერც იქით მივიდივარ, ვერც აქეთ მოვიდივარ. კაროჩი რა. ერთი ის გავიგე რომ სოფია ესეთი ტიპია და მოკლედ ძალიან სულელური ვიდეო გამოვიდა დღევანდელი, მაგრამ მურთაზასთან და სოფიასთან ესეთი რაღაც მოხდა რა. ძალიან გვიანია ეხლა ეს ვიდეო დღეს რო დავიდოს უიჭველი ეს მაინც უნდა ამოვიჭრა და ყველაფრის არ დადებას ეს მაინც მირჩევნია რომ დავდო.
და რამე უნდა მოუხერხო ამ ლაგებს, ანუ რეალურად ეხლა ბარემ აქ პატარა საუბარი რო ქონდეს, ეს იმიტომ ჭედავს, რომ GTA 5-ზე გამოვიდა ახალი აპდეიტი და მე რადგანაც მოდები ვთამაშობ, ეხლა მოდების გარშემო ფიზიკურად ვერ ვითამაშებ, რადგანაც ეს სიუჟეტები რო თქვა მოდები მჭირდება. ანუ ახალი მოდების მორგება ჯერ ვერ ხერხდება, ანუ ის მოდი ვინ შექმნა, მაგანაც განახლება უნდა გააკეთოს და ველოდები ახლა მაგ განახლებას, რომ მაგან გააკეთოს და შევძლო ეს ადამიანურად აქ ვიდეოების გადაღება, თორე უკვე აღარ შემიძლია, უკვე ყელში მაქვს ამოსული, აი ალბათ ერთ ვიდეოს რო ვიღებ, ერთ სამჯერ ვითიშება ხოლმე ეს ვიდეოც ახლა რო გადავიღე, ორჯერ გაითიშა და ერთხელ გაჭედა იმ მოდმა რა. ხო და იმედე მოქვს გამოსწორდება და სანამ გამოსწორდება კიდე ცოტა დღე რო იყოს კიდე გადავიღებდი, კიდევ და გავაგრძელებდი ბოლომდე, მაგრამ ვერ ხერხდება და დაევალოთ ხვალინდელ ვიდეოს.